თავი მეცხრე. უთხრა მათ იესომ: ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, არიან ზოგიერთნი აქ მდგომთაგან, რომელნიც არ იგემებენ სიკვდილს, სანამ არ იხილავენ ღვთის სასუფეველს ძლიერებით მოსულს. ექვსი დღის შემდეგ წაიყვანა იესომ პეტრე, იაკობი და იოანე. აიყვანა მაღალ მთაზე მარტო ისინი და ფერი იცვალა მათ წინაშე. გაბრწყინდა მისი ტანისამუსი და ძალზე თეთრი გახდა. ისეთი, რომ გამთეთრებელს ამ ქვეყანაზე არ ძალუც ისე გათეთრება. ეჩვენა მათ ელია მოსესთან ერთად და ესაუბრებოდნენ იესოს. პეტრემ უთხრა იესოს: რაბი, რა კარგია ჩვენთვის აქ ყოფნა. გავაკეთოთ სამი კარავი, ერთი შენ, ერთი მოსეს და ერთიც ელიას. ვინაიდან არ იცოდა რა ეთქვა, რადგან ყველა შეშინებული იყო. გამოჩნდა ღრუბელი, რომელმაც დაჩრდილა ისინი, ხოლო ღრუბლიდან გამოვიდა ხმა: ეს არის ჩემი საყვარელი ძე, უსმინეთ მას. უეცრად მიმოიხედეს, მაგრამ ირგვლივ ვერავინ დაინახეს გარდა იესოსი. როდესაც მთიდან ძირს ჩამოდიოდნენ, გააფრთხილა არავისთვის ეთქვათ, რაც იხილეს, ვიდრე კაცის ძე მკვდრეთით აღდგებოდა. ეს სიტყვა გულში ჩაიდეს და ერთმანეთს ეკითხებოდნენ, რას ნიშნავსო მკვდრეთით აღდგომა? კითხეს მას: რატომ ამბობენ მწიგნობრები, რომ პირველად ელია უნდა მოვიდესო? მან უპასუხა მათ: მართალია, პირველად ელია უნდა მოვიდეს და აღადგინოს ყოველივე. კაცის ძეზე კი როგორღაა დაწერილი, რომ მას მართებს ბევრი ტანჯვა და დამცირება? მაგრამ თქვენ გეუბნებით, რომ ელია მოვიდა და მას ისე მოექცნენ, როგორც უნდოდათ და როგორც დაწერილია მასზე. როცა მოწაფეებთან მივიდა, იხილა მათ ირგვლივ დიდძალი ხალხი და მათთან მოკამათე მწიგნობრები. მაშინვე შენიშნა მთელმა ხალხმა და გაუკვირდათ, მორბოდნენ მასთან და ესალმებოდნენ. კითხა მათ: რაზე ედავებით ამათ? ხალხიდან ერთ-ერთმა მიუგო: მოძღვარო, შენთან მოვიყვანე ჩემი ვაჟი, რომელიც უტყვის სულით არის შეპყრობილი. სადაც კი შეიპყრობს, ძირს ანარცხებს და გადმოსდის დუჟი, კბილებს აღჭენს და შეშდება. ვთხოვე შენს მოწაფეებს, რომ განედევნათ, მაგრამ ვერ შეძლეს. მიუგო მათ და უთხრა: ჰოი ურწმუნო მოდგმაო, როდემდე ვიქნები თქვენთან? როდემდე უნდა გითბინოთ თქვენ? მომიყვანეთ იგი. და მიუყვანეს მას. როგორც კი სულმა დაინახა იგი დაანარცხა, დაეცა მიწაზე, გორავდა და დუჟი სდიოდა. კითხა მის მამას: რამდენი ხანია, რაც ეს დაემართა? უთხრა: პატარაობიდან. ბევრჯერ ჩაუგდია ცეცხლსა და წყალში, რათა დაეღუპა. თუ კი რამე შეგიძლია, შეგვიბრალე და გვიშველე. ხოლო იესომ უთხრა: თუ კი რამე შეგიძლიაო? მორწმუნისათვის ყველაფერი შესაძლებელია. ბავშვის მამამ იმ წამსვე შესძახა ცრემლმორეულმა: წამს, უშველე ჩემს ურწმუნოებას. როგორც კი დაინახა იესო, რომ ხალხი მორბის, შერიცხა არაწმინდა სული და უთხრა: უტყვო და ყრუ სულო, გიბრძანებ, გადი მაგისგან და აღარ შეხვიდე მასში. დაიყვირა, შეანჭღრია იგი ძალუმად და გავიდა. ის კი მკვდარივით გახდა ისე, რომ ბევრი ამბობდა კიდეც მოკვდაო. იესომ მოკიდა ხელი, წამოაყენა და ისიც ფეხზე დადგა. შინ რომ შევიდა, მისმა მოწაფეებმა განმარტოებით კითხეს მას: ჩვენ რატომ ვერ გავდევნეთ იგი? უთხრა მათ: ეს მოდგმა სხვანაირად ვერ გამოვა, თუ არა ლოცვითა და მარხვით. იქიდან წასულები გალილეაზე გადიოდნენ. არ უნდოდა რომ ვინმეს ეცნო, ვინაიდან ასწავლიდა თავის მოწაფეებს და ეუბნებოდა: კაცის ძე გადაცემულ იქნება კაცთა ხელში. მოკლავენ მას და მესამე დღეს აღდგება. მათ ვერ გაიგეს ეს სიტყვები, მაგრამ კითხვასაც ვერ უბედავდნენ. მივიდნენ კაპერნაუმში. სახლში ყოფნისას კითხა მათ: რაზე მსჯელობდით გზაში? ისინი დუმდნენ, ვინაიდან გზაში ერთმანეთში მსჯელობდნენ, ვინ უფრო დიდიაო. დაჯდა თუ არა უხმო იმ 12-ს და უთხრა: თუ ვინმეს უნდა პირველი იყოს, ის იქნება ყველაზე უკანასკნელი და ყველას მსახური. მოიყვანა ბავშვი, ჩააყენა მათ შუა, მოეხვია და უთხრა მათ: ვინც მიიღებს ერთ ასეთ ბავშვს ჩემი სახელით, ის მე მღებულობს. ხოლო ვინც მე მღებულობს, ის მე კი არ მღებულობს, არამედ ჩემს მომავლინებელს. იოანემ უთხრა: მოძღვარო, ჩვენ ვნახეთ კაცი, რომელიც შენი სახელით ეშმაკებს დევნის. ჩვენ კი არ მოგვყვება და ჩვენ ავუკრძალეთ მას, რადგან ჩვენ არ მოგვყვება. იესომ უთხრა: ნუ უკრძალავთ, ვინაიდან არავის, ვინც ჩემი სახელით სასწაულს ახდენს, არ ძალუც ჩემი ასე იოლად გმობა. ვინაიდან ვინც ჩვენი წინააღმდეგი არ არის, ის ჩვენთან არის. ვინც თქვენ წყალს შეგასმევთ სასმისით ჩემი სახელით, რაკი ქრისტესნი ხართ, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, მას არ დაეკარგება თავისი საზღაური. ხოლო ვინც ერთს ამ მცირეთაგანს, რომელთაც მე ვწამვარ, აცდუნებს,. მისთვის აჯობებდა წისქვილის ქვა დაეკიდათ კისერზე და ზღვაში გადაეგდოთ. თუ გაცდუნებ, შენი ხელი მოიკვეთე იგი. გიჯობს დასახიჩრებული შეხვიდე სიცოცხლეში, ვიდრე ორი ხელით შეხვიდე ჯოჯოხეთში, დაუშრეტელ ცეცხლში, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. თუ გაცდუნებ, შენი ფეხი მოიკვეთე იგი. გიჯობს კოჭლი შეხვიდე სიცოცხლეში, ვიდრე ორი ფეხი გქონდეს და ჯოჯოხეთში ჩაგაგდონ, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. თუ გაცდუნებ, შენი თვალი ამოითხარე იგი. გიჯობს ცალი თვალით შეხვიდე ღვთის სასუფეველში, ვიდრე ორი თვალი გქონდეს და ჩაგაგდონ ჯოჯოხეთში, სადაც მატლი მათი არ კვდება და ცეცხლი არ ნელდება. ვინაიდან ყოველნი ცეცხლით დამარილდებიან და ყოველი მსხვერპლი მარილით დამარილდება. მარილი კარგია, მაგრამ თუ მარილი უმარილო გახდება, რიღათი შეანელებთ მას? იქონიეთ თქვენში მარილი და მშვიდობიანად იყავით ერთმანეთში.